ლიზა, როგორ ხარ? კარგად, ზუკა, შენ როგორ ხარ? არ გელოდი? ხო, მე საკაიფოდ, იცი რა არის, ლაივი მაქვს და მინდოდა რომ დამეპატიჟე რა. მართლა? რა კარგია. იცი რა არის, თუ გცალია, შემოდი ჯერ მე დაგპატიჟებ ცივ ყავაზე. აა არ გაუსწორდა? არა. მოდი, მოდი. მოვიცლი. ჩემო. კი. აუ, ამაში ხო არა. რაც კაია, კაია. მაგარია. რა ქენი ბიჭო? რა რა დასწორ? შეხე რა გიჯები არის? რა გააკეთე? რა გავაკეთე? ვის გაუკეთე ბიჭო ეგ? ვის გავუკეთე არ იცი ისეთი. შენ ბიჭო ხო არ რა დამპალია. კაი, კაი, გეღადავები, რა გჭირს ბიჭო? ყავაზე და ყავა დავლიეთ პროსტა და დავპატიჟე კონცერტზე, რავი, რაც გინდოდა ვქენი რა. რა სიგარეტი გაქვს? მომე რა, ხო იცი მერე როგორ უხდება. რას უხდება შენ შენ არ ვიცი. აი, გეღადავები თქო, წამოდი უფროსთან სიგარეტი. ბიჭო, მაგრად თამაშობენ, ძალიან ასწორეს. აუ, კაროჩე, მეორე ჯერ ეგრე გამეღადავები და თუ არ ვიმოქმედო, ნაბოზარო შენ.